და დღეს სხვა ახალი ამბები. გლდანის პირველ მიკრორაიონში ყველაზე დიდი და თანამედროვე აღჭურვილი მრავალპროფილური ამბულატორიული ცენტრი გაიხსნა. დღეიდან გლდანის მოსახლეობას შესაძლებლობა ექნება ყველა პირველადი ჯანდაცვის სერვისი და მაღალტექნოლოგიური ლაბორატორიული ინსტრუმენტული კვლევების სრული სპექტრი ერთ ცენტრში მიიღოს. ცენტრი გლდანის მოსახლეობას კვირის გარდა ყოველდღე 9-დან 20 საათამდე მოემსახურება. ახალი მულტიპროფილური ცენტრი სამედიცინო კორპორაცია ევექსმა გახსნა და ნოემბრის დასაწყისში მსგავსი დიდი ამბულატორიული ცენტრი ვარკეთილშიც გაიხსნება. ფილის მოქალაქეებს შეიძლებათ მიიღება ისეთი მარტივი სერვისების, როგორც არის ოჯახის ექიმის მომსახურება თუ სხვადასხვა სპეციალისტის კონსულტაციიდან დაწყებული კომპიუტერული ტომოგრაფიით და თუ ლაბორატორიული ტესტებით დამთავრებული და მინდა მოგილოცოთ, ეს არის ძალიან თანამედროვე ტიპის სამედიცინო დაწესებულება უახლესი აპარატურით. აქ პირველადი ჯანდაცვის სერვისებით გათვალისწინებული ყველა მაღალტექნოლოგიური კვლევის ჩატარებაა შესაძლებელი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აქ მოსული პაციენტი შენობიდან გაუსვლელად დაახლოებით 4-5 საათში საკუთარ დიაგნოზს შეიტყობს.